გამარჯობათ მეგობრებო. ანჩისხატი უნდა დაუბრუნდეს საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას, ზოგადად მართლმადიდებელ ეკლესიას. რატომ? ეხლავე მოგახსენებთ. აგერ არის ჩვენ ეხლავე ვიმყოფებით საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის ვებგვერდზე, სადაც ხედავთ თუ რა არის ანჩისხატი. ზოგ გაგებაში არ არის საქართველოს 99.9% მოსახლეობისა რა არის ანჩისხატი. და ამიტომ ის ადამიანები, რომლებიც გრძნობენ, რომ ეს მნიშვნელოვანი მოვლენაა და იცავენ მას, მინდა შევაიარაო აი ამ ცოდნით, რასაც ახლა მივაწვი, და მეორე ნაწილს, რომელიც ჩვეულებრივი ეს არის, რა ქვია, ათეისტია, რა ვიცი, ძალიან კარგი გამგრძელებელია ბოლშევიკური აზროვნების, მინდა განვაიარაო აი ამ ვებგვერდზე მოცემული ინფორმაციით. მინდა გითხრათ, რომ ანჩისხატი არ არის ქართული წარმოშობა. საერთოდ არ არის ანჩისხატი არც ერთი სოფლიოში არსებული კულტურის ნაყოფი. იცოდით ამის შესახებ. რო გაიძახის ეს ხალხი, რომ კულტურული მემკვიდრეობა და უნდა დავიცვათ. არ არის კულტურული მემკვიდრეობა, ძვირფასო მეგობრებო. ეს არ არის რაღაც ადამიანის შემოქმედება. ცნობილი ფაქტია რა მოხდა, როგორ მოხდა და ეხლა მე მინდა რომ ვთქვათ გითხრათ ამის შესახებ. რა ვიცი, ზოგიერთ ენა ჩაუვარდება, ზოგიერთ ენას ამოიდგავს, მაგრამ ამას ჩემს განაცხადებით მნიშვნელობა არ აქვს. მოდით ნახოთ მისი ისტორია. ხატის შექმნის ისტორია ასეთია. ქრისტეს ამ ქვეყნიური ცხოვრების დროს ედესის მთავარი ავგაროზი უკურნებელი სენით გახდა ავად. ესეთი ქალაქი იყო ედესი და მისი მთავარი, ანუ მისი გამგებელი, სახელად ავგაროზი. საჭიროა დაიმახსოვრეთ ეს სახელი. ალბათ გეცნობათ ავგაროზად რო ხმარობენ რაღაცებს, ხოლმე ამასაც დაუბრუნდებით. ეს კაცი ავგაროზი გახდა ავად. მან შეიტყო, რომ იერუსალიმში დიდი წინასწარმეტყველი იესო, რომელიც ყოველგვარ სენს კურნავდა, არსებობდა. ანუ ესე მივიდა ინფორმაცია ამ ადამიანამდე, რომ რაღაც ვიღაც კაცია, ერთ სიტყვით, წინასწარმეტყველია, რომელიც ყოველ სენს კურნავს და ასეთი წერილი გაუგზავნა. ამას ავგაროზის წერილად იცნობენ, რო იცოდეთ. ესე მისცერა, ნახეთ, მესმის შენთვის და კურნებათა შენთათვის. ანუ გავიგეო შენი კურნებების შესახებ, შენი მაკურნებელი ძალის შესახებ. რამე თუ ვითარმე თვინიერ წამალთა იქ კურნებათა. ანუ წამლების გარეშე კურნავ ხალხსო და სიტყვითა ოდენ ბრმათა ხედვასა მიმადლებ. ანუ მხოლოდ სიტყვით აუხელ თვალებსო, ბრმებსო. კელობელთა, ანუ კოჭლთა, სლასა და ყრუთა სმენასა. აი ესე კურნავო. ამიტომ ვთვლი, რომ შენ ან ღმერთი ხარ, ან ძეღმრთისა. ჩვენთვის ზეციდან გადმოსული, ამისთვის მთხოვნელი ვარ, რათა მოხვიდე ჩემ და განკურნოს ნეულება ჩემ. ანუ ერთ სიტყვით, შენ აღმერთი ხარ, აღმერთის ძე ხარო და ეგრე მწამს მეო და მოდიო და ერთ გეხოზე ბიშველე ძალიან ცუდოდ. და იმასაც ახსენებს ავგარეზი, რომ ქრისტეს ებრაელების დევნიდნენ და სთხოვდა, ჩამოსული, ჩამოდი ჩემთან ედესაში, სადაც ხელს ვერ ავინა გახლებს და ავგაროსაც განკურნა. ანუ თავისთავსაც მაშოვოდა და თან პატივისცემასაც პირდებოდა. там соплиოში ცნობილია ქრისტეს ერთადერთი წერილი, რომელიც მან უპასუხა. მეტი წერილი არ დაუწერია იესოს და ეს არის უნიკალური წერილი, რომელიც მან გაუგზავნა წარმართ ავგაროს. რადგანაც ავგაროსმა უნახავად შეიტყო და ამოიცნო, რომ ქრისტე არის ძე ღვთისა. იესოს წერილის მიღებით გაუგზავნა წერილი და ბედნიერმა ავგაროსმა მოინდომა, რომ მაცხოვრის ხატი, ანუ მისი გამოსახულება შეექნა. ანუ ავგაროსმა, თურქეთში ეს ქალაქი ახლა არ მახსოვს რა ქვია სიმართლე გითხრა კომენტარებში შემახსენეთ თუ იცით. ერთ სიტყვით გააგზავნა მხატვარი. ნახეთ, მხატვარი სახელად ანანია, ხალხო, ესე ერქვა ამ ცნობილ მხატვარს იმ ხარეში, რათა გამოეხატა უფლის სახე. მაგრამ ანანიამ ვერ შეძლო აი ამ დავალების შესრულება. რა რაღაც უშლიდა ხელს. ბოლოს ანანია ავიდა ბორცვზე მაღლიდან და იქიდან ცდილობდა დაეხატა მოწაფეებით გარშემორტყმული იესო. ისო შეამჩნია მხატვარი, დაუძახა და ჰკითხა, რა მიზანი ჰქონდა მისა ყოფნას. მხატვარმა სიმართლე მოუთხო. მაშინ იესომ ანანიას გამოართვა ტილო. ვიმეორებ, მაშინ იესომ ანანიას გამოართვა ის ტილო, რომელზეც ხატავდა ეს კაცი, დაასვლა და სახეზე მიიდო. ტილოზე გადავიდა მაცხოვრის სახის გამოსახულება და ასე შეიქმნა მაცხოვრის ხელთუქმელი ხატი. ხალხო, რა კულტურა, რა კულტურული მემკვიდრეობა, რეებზე ლაპარაკობთ. მაცხოვრის ხელთუქმელი ხატი საქართველოში არსებობს, მთელი საქრისტიანო აღიარებს, ხალხო.
როგორც ცოტა სხვადასხვანაირად აღიარებენ. მაგალითად რუსული სამაგიდო წიგნი დავსახურთათვის ამბობს, რომ ედესაში გაგზავნილმა ხატმა ანაბეჭდი გააკეთა ლაბადაზე და ეს ხატია ზუსტად საქართველოში. ზოგან კი პირდაპირ წერია, რომ საბერძნეთიდან ჩამოიტანა ზუსტად ის ხატი, რომელიც საქართველოში ინახება. ვახტანგის მეექვსეს ძმა დომენტ პატრიარქი დომენტი მესამეს, რომელსაც მოვლილი ქონდა იერუსალიმის, აბერზეთი, რუსეთი და სხვა ქვეყნები, დაწვრილებით მოგვითხრობს ხატის ისტორიას და სადაოს არხდის ედესის ხატის და ანჩის ხატის იგივეობას. ანუ ანჩის ხატი, რატო დაერქვა იცი ანჩა იყო სამხრეთ საქართველოს საკათალიკოსო, სადაც ბოლოს დაასვენეს ეს თორე, განა ანჩი, რამეს ეს კი არის ხალხო, რა ცოტა გაერკვიეთ რაღაცეებში რა. ედესის ხატია ეს. ხელთუქმნელი იესოსი. მან ერთადერთი ხატი პირველად მან შექმნა თავისი მიდებით სახეს. მისი ენერგია, მისი ფანტასტიკური ძალა, რომელიც იესოს ჰქონდა, აი ამ ხატზე გადავიდა. ეს გვაქვს ჩვენ ხალხო მუზეუმში, რა უნდა იმას მუზეუმში. არსებობს სხვადასხვა ვერსიები კიდევ, რომ ვიცოდეთ რა, ანუ მინდა გავაგზელო, რომ აზე მოხვიდეთ. ანუ ხეტზე კეცზე ამოტვირთული პირიც არსებობს ამ ხატის. ნახეთ რა მოხდა. როდესაც მაცხოვარ ამ ხელთუქმნელი ხატი ეზეში ედესში მხატვარ ანანიას და შემდეგ თადეოზი მოციქული წამოყვა, ხო, ანანიას გზაში შემოაღამდა და თურმე ერთ-ერთ სოფელ იეროპოლისში გაათენეს ღამე რა, ისვენებდნენ ხა ცხენებით მოძრაობდა ხალხი. ერთი მეკოტლის ოჯახში გაათენეს ღამე და ხატი უარ დაჭუნჭმული ყო სტილო, უარ გაახვევდნენ კაცოს სიფთხილით სასწაულებრივი, იცოდნენ რომ რაღაც ზებუნებრივ მოვლენასთან ქონდა საქმე, ხო? და ისე კეცებს შორის ისე დადეს თურმე რომ უთოსავთ, რომ დადეს ვთქვათ გასწორებულიყო. და მე მოხდა ის სასწაული ისეთი რომ კეცზე გადავიდა ეს. ვიდრე ეს გამოსახულება ზუსტი კოპია გამოვიდა რა და ეს ხატი ცნობილია როგორც კეცზე ამოტვირთული პირი. უფლის ხელთუქმნელი ხატისა. იგი ქოხის პატრონა თავისთან დაიტოვა. ერთ-ერთი ვერსიით გამგებელმა წაიღო ეს ხატი. ეს სასწაულები ხდებოდა მაშინ, ვიდრე რომელიც მე-6 საუკუნეში ერთ-ერთ არიოზელის ხელში აღმოჩნდა. არიოზი იყო ეს სექტის წევრი. იგი ანტონ მარტყოფელმა შემთხვევით იპოვა. აი იმ ანტონ მარტყოფელმა ხატი ჩუმად წამოიღო და შემოაბძანა საქართველოში, როცა 13 ასურელი მამა ერთად შემოვიდა ქრისტიანობის განსამტკიცებლად. ამ ხატს მარტყოფში აუშენა ტაძარი, რომელიც ეწოდება ღვთაების ეკლესია. დიდი თურქობის დროს ეს ხატი გადამალეს და ჯერ არ ვიცი სად არის. ჩვენი აზრით ჯერჯერობით არ ვართ იმის ღირსი, როგორც პატრიარქი ამბობს, რომ ერთ-ერთი კიდე ეს სასაული დიდი სიწმინდე ვიხილოთ. დადგება დრო, რომ ისიც გამოჩნდებაო, ამბობს კათოლიკოს პატრიარქი. და ასე შემდეგ, ეს ხალხო ცოტა უნდა გაერკვიოთ რაღაცეებში რა, არ გავაგრძელებ. მე მგონი ის არის საკმარისია, რომ ეს არის უდიდესი მსოფლიო მართლმადიდებლობის სიწმინდე და ეს მუზეუმში ვინახავთ ჩვენ დიდ წინაპრების ამოღვაწეს, ხელთქმნილ ნივთებს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა. ეს არ არის სამუზეუმო ექსპონატი, ხალხო. ეს არ არის სამუზეუმო ექსპონატი, ეს არის საკრალური რამ, რომელიც უნდა იყოს საკრალურ ადგილას. თავისვე ეკლესიაში, ანჩის ხატად წოდებულ ეკლესიაში. უნდა გადავაბრძანოთ, რომლისთვის ხალხო შეიქმნა სასწაული პირობები გერმანულმა კომპანიამ, დაიხარჯა უამრავი ფული იმისათვის, რომ შექმნილიყო სპეციალური კიოტი, რომელიც არის ტემპერატურულ, რომელიც იძლევა ტემპერატურულ რეჟიმების ზუსტად იმას შენ როცა საჭიროა ხატისთვის, იძლევა თქვა ტენიანობის რეჟიმებს, ტყვია გაუმტარი მინისგან არის გაკეთებული აერაციას, მთელი პირობები შეიქმნა იმისთვის, რომ ამ ხატი, ეს ხატი გადააბრძანდეს ეკლესიაში, რომ თაყვანისცეს სოფლიო. მე ეს მარტო საქართველოში კი არა, კაცო, აქ ჩამოვა მთელი სოფლიო ეკლესიაში ამის სანახავად. მთელი პილიგრიმები ჩამოვლო, ეს მთელი სოფლიო, არა მარტო მართლმადიდებლები ჩამოვლო, იმიტომ რომ ეს ყველა მიცის, ეს ისტორია ავგაროზის და ედესის ისტორია. ჩამოვა მთელი სოფლიო, აუცილებელია ეს რომ დაკეთდეს, რომ თაყვანის ცეთ ჩვენ შემოგვდეს. ესე ამეგობრებოდა ცოტა ოდიში რა და შეეშვით ამ მარქსიზმს რა და ოდნავ ის იქონიეთ რა რაღაც ეჭვის იმან გაკრად გულში რომ კაცო ეს რა ქვია ტროცკისტებს ხوارვე მსგავსდებით რა არ გამძანდებოდეთ და ერთმა რა ვიცი აგვიხილოს ყველას გონება